ავტომობილის ხელსაწყოთა პანელი მძღოლის განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებს. თანამედროვე მანქანებში დიდწილად სწორედ მაჩვენებელთა დაფაზე გამოსახული სიმბოლოები გვკარნახობენ, თუ როგორ მდგომარეობაშია ავტომობილი და არის თუ არა ბოლომდე გამართული. სიმბოლოების პირველადი გააქტიურება, ანუ მათი ანთება, ჯერ კიდევ ავტომობილის დაკოქვამდე ხდება. გასაღების ერთი გადაწევის შემდეგ, ძრავის ამუშავებამდე, თითქმის ყველა მაჩვენებელი ინთება. როდესაც ავტომობილი დაიკოქება, ყველა სიმბოლო უნდა ჩაქრეს. ასეთ შემთხვევაში მანქანა სრულად გამართულია. თუ რომელიმე მაჩვენებელი არ ჩაქრა, ეს ნიშნავს, რომ სახესია ტექნიკური პრობლემა, გაუმართაობა. გახსოვდეთ, თუ სიმბოლოები მხოლოდ ლურჯ ან მწვანე ფერში ანათებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი რიგზეა. ყვითელი და წითელი ფერები კი პრობლემების მანიშნებელია. თუ რომელიმე სიმბოლო წითელ ფერში აინთო, ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანი სიგნალია და მძღოლის მხრიდან ოპერატიულ რეაგირებას მოითხოვს. წითელი სიმბოლო იმას ნიშნავს, რომ მანქანით გადაადგილება არ შეიძლება. ამიტომ აუცილებელია ავტომობილის გაჩერება და პრობლემის აღმოფხვრა. თეგეთა მოტორსი გავფრთხილებთ. მაჩვენებელთა დაფაზე წითელი ფერი განგაშის სიგნალია. თუ რომელიმე სიმბოლო ყვითელ ფერში აინთო, ეს იმას ნიშნავს, რომ დაფიქსირდა პრობლემა, რომელსაც გარკვეულ პერიოდში მოგვარება სჭირდება. ასეთ დროს არ არის აუცილებელი იქვე გააჩეროთ მანქანა. შეგიძლიათ განაგრძოთ გზა, მაგრამ მალევე უნდა მიაკითხოთ სერვისს, გაერკვეთ პრობლემის არსში და მოაგვაროთ ის. გახსოვდეთ, თუ ყვითელ ფერს ყურადღებას არ მიაქცევთ და არ მოახდენთ რეაგირებას, მსუბუქი პრობლემა შესაძლოა სერიოზულ უსიამოვნებაში გადაიზარდოს. ყველა მანქანას ინდივიდუალური ხელსაწყოთა პანელი აქვს, მაგრამ არის ძირითადი მახასიათებლები, რომლებიც ყველგან იდენტურია. ეს სიმბოლო ყველაზე მნიშვნელოვანია. თუ ყვითლად დაინთო, ეს ნიშანია, რომ ავტომობილს გარკვეული სახის პრობლემა აქვს და მას მოგვარება სჭირდება. თუ ავტომობილის ანტიბლოკირების სამუხრუჭო სისტემას პრობლემა შეექმნა, ეს სიმბოლო აინთება. ასეთ დროს დიდი ალბათობით მართვის ბლოკია დაზიანებული. თუ მაჩვენებელთა დაფაზე წითლად დაინთო აკუმულატორის სიმბოლო, ყველაფერი ნათელია. ავტომობილს დენის მომარაგებასთან დაკავშირებით პრობლემები აქვს. ასეთი მანქანით გადაადგილება რეკომენდებული არ არის. უნდა მიაკითხოთ სერვისს და შესაბამისად ან დამოხტოთ აკუმულატორი, ან ახალი შეიძინოთ. თუ ზეთის სიმბოლო აინთო, ეს იმას ნიშნავს, რომ ძრავას ზეთი აკლია და მას სასწრაფოდ შევსება სჭირდება. გახსოვდეთ, რომ ზეთის ნაკლებობამ შესაძლოა ძრავის გაფუჭება განაპირობოს. თეგეთა მოტორსი გირჩევთ. ყურადღება მიაქციეთ ავტომობილის ხელსაწყოთა პანელზე გამოსახულ ყველა სიმბოლოს. ნებისმიერი კითხვით ყოველთვის შეგიძლიათ მიმართოთ თეგეთა მოტორსის ცხელხას ნომერზე 03 22 46 44.